როდესაც დაიწყო არჩევნები და არჩევნები შევიდა აქტიურ ფაზაში, დაძლევენ ჩვენ ხალხს. პატივცემული სუსი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, რომელიც უსაფრთხოებას უნდა იცავდეს, იქცა საფრთხე ამ არჩევნების დროს. მიმდინარეობს გადაბირება, მაგრამ ჩვენ ძალიან დიდი გუნდი გვყავს, უბრალოდ შეძლეს რამდენიმე კაცის. მე ვიტყოდი გამყიდველები, სხვა სახელს ვერ დავაკავებ და გვარებსაც გეტყვით ამ ადამიანებს. ერთი არის აზაჭურღულია, იცო თქვენ, იყო ჩვენთან შემოგზავნილი ეს კაცი, თავს ინტელიგენტად თვლიდა, მე მას ველაპარაკე, მაგრამ ვერაფერს ვერ გავხდი. და არა, დათო ქანთარია თქვენი ყოფილი მერი, რომელიც მექთამეობისთვის დაიჭირეს და 4 წელი ციხეში იჯდა მიწების გაყიდვისათვის, ფოთის მიწების გაყიდვისათვის. ახლა ჩამოატრიეს, აქ ხალთ ანკორში აჭმევენ, ასმევენ და კიდე ერთი თქვენი ბანდიტის ჯონია გურგენიძის თუ ჯემალ გურგენიძის გურგენაძის მანქანით დაყავთ. თქვენ ყავთ ერთი შესანიშნავი ცოტა რო იუმორით შემოვიტანოთ, პიროვნება ალპიკა ლეტაქსა ისნობთ ხო თქვენს ფოთოლ კოლორის და იმას უთქვამს ერთხელ რო ფეხბურთელზე ფიგურზე რო ორ კაცს ატყუებსო და 60 მილიონი გადაიხადეს და აგერ ჯემალ გურგენიძე ამდენ ხალს ატყუებს და რატო არაფერი ადღის ეს კაციო ხო? აი ეს კაცი რომელიც ფაქტობრივად ჩამოყალიბებული თაღლითია დღეს დაატარებს აკეთიკი დათო ქანთარიას, ის დათო ქანთარია იბირებს ამ ჭურღულიას, რომელიც თავიზოძე მისი აპარატის უფროსი იყო, არის ერთი ქალბატონი კიდე ლანა მატუა ასეთივე თაღლითი მინდა პიტაპი გითხრათ, რომელიც შემოგზავნილი იყო იშლიდა ჩვენს მომხრეებს კომპიუტერში, ახლა წაიყვანეს ოცნებაში, იქ დასვეს, ვაი მაგათ პატრონს. რა უნდა გაუკეთოს ქანთარია მექთამე ლანა მატუამ, რომლის ქმარი ასეთივე მექთამე მებაშია. მებაშე, რომელიც იქ კორუფციაში არის ჩახეული და ამით ყველაფრით ესენი იყენებენ და აკეთებენ ვითომ იმას, რომ ჩვენ გვებძოლოს. ეს ბატონი ელგუჯა ბიგრატია, რომელიც გახდა სპორტის სამსახურის საბრძოლო ხელოვნების სკოლის დირექტორი და ბავშვებს ასწავლიდა. ბავშვებს ასწავლიდა საბრძოლო ხელოვნებას, იყო მასწავლებელი და ამ სკოლის ხელმძღვანელი. უშინ გაათავისუფლეს სამსახურიდან. კაკულია მოაწერა ხელი მერმა, რომელიც აგზანდება, იმიტომ რომ ჩვენთან არის. დაუძახეს რომ იმუშავე ოცნებაზე, აგერალი ცოცხალი კაცი. უთხეს რომ ოცნებაზე იმუშავე და ნუ დადიხარ იქ კოტეკემულარიასთან და იმ შტაბში და ნუ ხარ იქ. უთხა რომ არა, მე თავისუფალი კაცი ვარ და მე იქ მუშაობ. ადგენ და განთავისუფლეს, ასე თავხედურა დადგენ, აწერია იქ კაც. აწერია განთავისუფლების ბრძანებაში. რატო განთავისუფლეს? ან დარღვევა აქვს, რაღაც არაფერი აუდიტის მიერ შემოწმებული, არანაირი დარღვევა არ აქვს. ასწავლებენ არაფერი. ადგენ და გუშინ განთავისუფლეს. არის თუ არა ეს საზიზღარი ფაქტი? ას საზიზღარი პოლიტიკური ფაქტი, კონსტიტუციის დარღვევა და როგორ იქცევა ჩვენი ფოთის მერია. ზია ჩუბიძე დამიბარა ადმინისტრაციის სამსახურის უფროსმა. ხოვა რომ დახوارებოდი ქართულოშებას. მე მაგას ვარი განუცხადე ამ თემაზე. შემდეგ გამიქადა და დაკადმიი გეხედა და გაი. მოიყვანეს მასში. მე აუდიტი შემომიყვანე სამსახურში, აუდიტი დაშვას მაქვს. რო შეთავარ არამედ პრობლემა და საფუძველი არაკებო შემოსწავლაზე. ესაც იმოსი მიზეზი იყო ის, რომ მე გადავიდეკი საქართველოში. იყო მოქარა, რომ ჩვენ ხარ ჩვენი სამსახურის ხელმძღვანელი, აიპის ხელმძღვანელი, ჩვენ გმირ დანიშნული საქართველოს შეგარეშული და თუ არ გიგები. რო ვისაუბრეთ მის მიერე მან გამომიგანა შესაძლო მოხმარებელი ჩანება და დღეს უკვე გუშინ უკვე მოხმარებელი.